So. შვიდი და-ძმა მყავს და ძალიან მიხარია. ეხლა ორი პატარა და-ძმაც გამიჩნდა და მინისტრმა მოგვილოცა. და ძალიან მიხარია. ხარია რომ ჩვენ გვყავს მართლაც სამაგალითო мама კაცი რომელმაც როგორც ბზოლის ველზე ისე სამხედრო სამსახურის ფარგლებში თავი გამოავლინა თავისი ვაჟკაცობით სიმამაცით თავისი მართლმადებლური სულისკვეთებით და мотиваციით რომ ის ღვთისწყალობით მომავალშიც თავის ქვეყნის ერთგულების, გამრავლების და დაცვის საქმეში იქნება მუდამ. ძალიან ვართ ბედნიერები, გახარებულები და ესე იგი მოტივირებულები. მოგცა ძალიან დიდი სტიმული ჩემთვის და ჩემი ოჯახისათვის, ჩემი მეგობრებისათვის და მთლიანი რეგიონისთვის. ესეთი შემთხვევა იყო პირველი და ძალიან სასიხარულო.